პირველი რაც მახსენდება ეს ვიდეო კადრები რომელიც ოფისში ვნახე თუ როგორ ჯდება გავრილოვი პარლამენტის საბჭოს კამზე და იქიდან იწყებს მოწოდებებს თუ როგორ უნდა მოიქცეს ქართველი ერი და როგორ უნდა მოხდეს დაახლოება ქართველი და რუსი ერის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ პიროვნება რომელიც არ აღიარებს საქართველოს მთლიანობას არ აღიარებს მას მის დამოუკიდებლობას როგორც ეგეც და განიხილავს მას როგორც ერთ-ერთ კოლონიას თავიდანვე რეალობა დაგეკვით ეს ბოდიში გიხდით ამ კითხვას. ანუ ძალიან ძნელი იყო დაჯერება, თუმცა ხა ვიდეო კადრების ნახვის შემდეგ ერთ-ერთი გამოვიდა თქვენ ჩემთვის ეს არის ფაქტობრივად ოკუპაცია. ადამიანი როდეს შემოდის და ასეთ რაღაცას აკეთებს, ეს იქნება ფაქტობრივად დე იურე ოკუპაცია საკვე არ არის, მაგრამ დე ფაქტო ეს ოკუპაციად აღვიქვი. და ამიტომ მოხდი იმ ამიტომ ვაპროტესტებდი გავრილოვის ჩამოსვლას, გავრილოვის ასეთი ფორმით, რა ქვია, პრესკონფერენციის გამართვას და თქვათ აი ესე მოხდა ჩემი გამოსვლა და პროტესტი გამოხდა. ადეკით და წახვედით. დიახ. შემდეგ ეს როგორ განვითარდა? ო, იქ იყო, თქო, ძალიან ბევრი ხალხი. ანუ ზოგადად ვიცით, მაგრამ თქვენთვის პირადად. იყო ძალიან ბევრი ხალხი. შემდეგ მე ჩავთვალე, რომ ჩემი მოვალეობა მოვიხატე და წამოვედი ამ აქციიდან და იქვე ახლოს ვიმყოფობი და ტელევიზორში ვხედავ, როგორ გაისროლეს და დაიწყეს რეზინის ტყუების როლა და აი ამ დროს ჩავთვალე მოვალეთ, რომ წავსულიყავი და დახوارებოდი დაზარალებულებს და ეს რა ქვია, ხელი შემოწყო თუ რამის გაკეთება იქ შესაძლებელი იქნა ჩემი მხრიდან. და ასე მოხდი, თქვათ, ასე მოვიწალნე რამოდენიმე ჯერ და როცა ამოსუნთქვის საშუალება მომეცა, შემდეგ მოხდა ეს, რომ დავინახე ფარი, რა ხან ისროდნენ ინსტინქტურად გამოვიყენე ეს თავდაცვისათვის და ვცდილობდი დამეცვა ეს ადამიანები, რომლებიც ასევე მიუხედავად ამ სროლებისა ვცდილობდნენ, რომ პროტესტი გამოეხატათ. ჩვენ იქ ვიდექით ფარებით, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო მშვიდად ვიდექი და ვაპროტესტებდი ისევ და ისევ ამ ჩემი მხრიდან გავრილოვის ჩამოსვლას და ამ უსამართლობას, როდესაც ხვდებით, რომ ეს უსამართლო მოხდა და ამაზე დამატებით კიდე გვესურიან და რა ქვია, გაზით წამლავენ. Ну, ფაქტიურად, ну, საფთხის ყველა იქ ვინც ვიდექით, საფთხის ქვეშ ვიყავით, რომ ან თავში მოხვდებოდა რეზინის ტყვია, ან რა ქვია, ძალიან მოვიწავნებოდი გაზი. მოხდა კიდეც. და მოხდა კიდეც და ერთი რამოდენიმე სანტიმეტრი დასცა თვალს. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მე ძალიან გამიმართა და შესაძლებელია, ვთქვათ, როარა ფარი, გაცილებით უფრო მეტი ტყვია მოხვედრო და იმიტომ რომ იქ ისროდნენ და იქ ძალიან კარგ სამიზნეს წარმოადგენდნენ. თქვენ ბრძანებით, რომ იქ მიბრუნდით, რომ სხვებს დახმარებოდით, ჩათვალეთ, რომ შეიძლება ვიღაცას დაჭირვებოდა დახმარება. როგორ ხდებოდა ეს? Ну, а მაგალითად ვცდილობდი იქ გულანთებული ახალგაზრდები ხანდახან გარბუნდნენ, ახლოს მიდიოდნენ და გამოთქვავდნენ პროტესტს. მე რო ვიყავი იქ არანაირად აგრესიას არ გამოხატავდნენ, პირიქით ჩვენს გვაწყნარებდნენ და ამ დროს თხოვდი ხოლმე, რომ ეს ამ დაეხიათ უკან და ფარების უკან მოქცეულიყო, იმიტომ რომ დიდი საშიშროება ესროლათ. რაც მთავარი და აღსანიშნავია, რომ არც ერთხელ პოლიციის ხვიდან არ იყო მოწოდება რამე, ან დაიშალეთ, ან იმას კენ, ეს იყო, რა ქვია, ჩუმი კორდონი, რომლის უკნიდან უსაფრთხოდ დგომი ესე თქვი მსროლელები ხან გასისროდნენ და ხან რეზინის ტყუებს ისროდნენ. და ნუ ჩვენი ხვიდან ვიდექით ასევე, რა ქვია, და გამოხატავდით პროტესტს. და რაღაც დროის გასვლის შემდეგ
მოხდა ესე, რომ რამოდენიმე ადამიანი, რომელიც წინ გავიდა და ზურგი დაუდგა მათ ამ კორდონს და ხელებს წევდა და ხალხს აწყნარებდა, რომ არ გინდათ რა ქვია დაწყნდა, დაუწყნარდეთ ეხა ყველაფერი, რა ქვია, სიმშვიდე არის შეერთან. აი ზუსტად ეს, აი ესეთ ადამიანებს კორდონი იხსნებოდა, გამოდიოდა უცხო პირები და ათრევდნენ შიგნით. ესეთი პირველი როგორ მოხდა, აღშფოთება გამოხატეთ, მეორე მოხდა, ესეც ამაზეც აღშფოთება, მესამეც როცა ცდილობდნენ შეეთრიათ, უკვე აქ შევეცადეთ, რომ რა ქვია, დაგვეცვა ეს ადამიანები და სწორედ ამ დროს ხდება ფარიფარზე რა ქვია შეტაგება, რაც კადრებში ჩანს კარგად. ამის შემდეგ ისეთი დიდი რაოდენობით გაზი გაუშვეს ჩვენ ფეხებში, რომ გაჩერება შეუძლებელი იყო. ერთადერთი აზრი მახსოვს ხა იმ დროს, რომ ფარი არ გაუშვა ხელიდან, რომ ტყვიებისგან დამეცა, იმიტომ რომ ტკაპაცკუპი გაზდიოდა ჩვენ ფარს და რა ქვია, ერთი ეს რომ გამიმდგა სად მოხდებოდა ტყვია კაცმა არ იცის და ამიტომ აი მიუხედავად მოწამლისა ერთი ამას ეს აზრი მიტრიალებდა და ნუ გარკულ მანძილს რომ მოშორდი და ესა მერე უკვე რაც უცხოებმა აღმოუჩინეს დახმარება, მეუბნებოდნენ არ მოიბანო, იმიტომ რომ ვთქვათ ეს გამოვა ეს თვითონ ეს ცრემლი და ასე შემდეგ. Да, ну. Да გამოერიდეთ იმით არა. მე ძალიან ცუდად გახდი უკვე მოწამლის გამოც, გულისრევი შეზგნებებიც ჰქონდა და ეს თავში მოხვედრილიც ჰქონდა, ну ამ ვითარებაში უკვე მე დავბრუნდი სახში. გასაგები რა ემოციებიც გექნებოდათ, მაგრამ რაიმე განცდა ჰქონდათ, რომ თქვათ რაღაცა კანონი დაარღვიეთ, ან რაიმე მოლოდინი რომ შეიძლება ვთქვათ ვინმე პასუხი მოეთხოვა თქვენი იქ, არ ვიცი, რაიმე მოქმედების გამო თქვენ თავად ჰქონდათ ეს მოლოდინი? მე არ თვლი რომ და დღემდე ფიქრობ რომ ეს ჩემი ქმედება არ წარმოადგენს კანონსაწინააღმდეგო რამეს და იმ ბრალდებას არ ვაღიარებ. თუმცა, როდესაც რამოდენიმე ადამიანი დაიჭირეს 20-21 ივნისის გავრილოვის ღამეს აქციაში მონაწილეობის გამო, რასაკვირველია, აზრი გაჩნდა, რომ შესაძლებელია მეც დამიჭირო. და აღმოჩნდა, რომ მართალიცაა. ხო, კარგი ხნის შემდეგ, თვეზე მეტი ხნის შემდეგ. და იმ პირველი დაკავების შემდეგაც კარგი ხანი გავიდა. ანუ სწორედ მოსამართლეს ჩემი მხრიდან არგუმენტი ეს იყო, რომ მიმალვა რომ ცდილობა რომ მიდოდეს მიმალვა, ალბათ მიმალვები იმ შემდეგ, რაც პირველი დაკავებები ტელევიზორში ეს რა ქვია გამოჩნდა, ხო? ამის შემდეგ ალბათ მინდა რომ სასამართლოს თავი ავარიდო, ალბათ მივიმალებოდი, მაგრამ ეს არ გავაკეთე, იმიტომ რომ ფიქრობ რომ უდანაშაულო ვარ და არცად გაქცევას არც ახლა არ ვაპირებ და არც მანამდე არ ვაპირებ. თქვენ სახლში დაგაკავეს, როგორც აღნიშნეთ ჩვენს ეთერში. რა იყო განცდა თქვენი? Ну, ალბათ პირველი იყო ყოველ გაუგებრობის, პროტესტის თუ რა, რას ფიქრობთ? მართალი გითხრათ, მივხვდი, რომ მაკავე, ну, ასე რომ წამიკეთე. Рас ფიქრობთ, რომ რას აკეთებს ახლა სახელმწიფო თქვენს მიმართ? იმ წუთას ქონდათ რა? მე ვფიქრობდი, რომ და დღესაც ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული დაკავებები. და ვფიქრობდი, რომ რა ქვია, ეს არ ვიცი, რას ემსახურება, მაგრამ ეს რომ გავითვალისწინოთ რა, რომ ბევრი სხვა ის იყო მიტინგებზე, სიტყვაზე, პოლიციელებზე თავდასხმა ხდებოდა და ამის ბევრი მაგალითი გვაქვს წინათ და ხდებოდა ადმინისტრაციული ჯარიმით ხალხის გამოშვება. და როდესაც
ვატყობთ რომ ეს არის უკვე არა 1-2 ადამიანი, არამედ უკვე 19 ადამიანი დაკავებული ფაქტურად ეს მასიური დაკავება ამ საქმეზე და ყველა საქმე ჯგუფური ძალადობა შეფარდებული საკმაოდ ძიმემუხლე რომელიც რა ქვია ითვალისწინებს ნუ ფაქტურად ქვეყნის გადატრიალებასთან კავშირს რა ქვია აკავშირებს უკვე გადატარიალებასთან ესეთი მუხლი როცა წარდგენა ხდება ჩოვლებრივი მოქალაქეების წინ მე ვფიქრობ ეს პოლიტიკურად მოტივირებული იყო ბანაბეჟან თქვენ სასამართლო პროცესზე როცა წინასწარი პატიმრობის საკითხი უნდა განეხილა სასამართლოს ბრძანდებოდით რამდენიმე სხვა მოქალაქესთან ერთად მსგავსი ბრალდებით ისტეგი ბრალდებით ხო რომლებსაც თქვენ არ იცნობდით არ ვიცნობ, არც შევხვედრი ვარ და სხვა. ანუ თქვენთვის უცნობია, რატომ იყავით ერთად პროცესზე წარდგენილი? Ну, ერთი მუხლი ქონდა წარდგენილი, ერთი. ო, მაგრამ ასე ხომ არ ადგუფებენ კონვეერის წესი მგონია? ახო, აი ეს არ ვიცი, ну, ალბათ ერთობლივად საბრალდებულ დასკვნა იყო ერთი და იგივე, აბსოლუტურად ერთი და იგივე, ერთი და იგივე. რას უნდა ბრალდებას, რომ თქვენ ერთი ჯგუფი ხართ აი ამის არა, არა. ამის საბრალდებულ დასკვნაში ეს არის არ განიხილებოდა ჩვენ ერთმანეთს ვიცნობდით და ერთად აკეთებდით თავდასხმას, მაგრამ საბრალდებო დასკვნა იყო ერთი და იგივე. როგორც ჩემი, ისე სხვა დაკავებულების მიმართ. რითი იმსჯელა მოსამართლემ, როცა გადაწყვიტა, რომ წინასწარი პატიმრობა უნდა შეეფარდებინა ყველა თქვენგანისთვის? ცოტა ძნელი არა. როგორი პროცესი იყო ეს? პროცესი. ისევ ხას უსვა მოქალაქე ბეჟან ლორთკიფანიძე სამ კიდევ სხვა მოქალაქესთან ერთად ბრალდებულის სკამზე. ის და სასამართლო პროცესზე და რას ფიქრობდით? Ну, აქ იყო წარმოდგენილი პროკურატურის ხედვა, რომ მე ვარ საზოგადოების საშიში, შევეცდები ნივთკეცებულების განადგურებას, ზეწვლას მოახდენ თითხელებზე და მოწმეებზე, ასევე იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ახან საზღვარგარეთ ვიყავი, ან დავდიოდი, ეს განიხილებოდა, როგორც უაღრესად დიდი რისკ ფაქტორი, რომ ისევ მივიმალებოდი, მაგრამ საპირისპიროდ ამის რასაკვირველ ადვოკატებსაც მიეცეს საშუალება წარმოადგენდა თავის არგუმენტები და აქ ხდებოდა, რომ ეს ადამიანი, ეს რა ქვია, არ აქვს თქვათ მისი წარსული ადასტურებს იმას, რომ ეს არ მიიმალება, რა ქვია, ჯანმრთელობის პრობლემა, რაც მე აღმოჩნდა, რომ რა ქვია, მისაღებია, იმიტომ რომ მე ცუდად გავხდი, უკვე მე გირაუთი შემიფარდეს, გირაუ წარმოადგენს 6 კაცი მიდგებოდა თავდებში და ძალიან დიდი მადლობა ამ დახმარებისათვის. ანუ ის ყველა ის შესაძლებელი ვარიანტი, რომელიც შეიძლება წარმოდგენილი ყოფილიყო ჩემი ადვოკატების მიერ, ყველაფერი ითქვა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ყველაფერი უგულო ყოფილი იყო მოსამართლე ნინო ჩახნაშვილის. ანუ მოსამართლე არ დაინტერესდა, მოსამართლე სარწმუნოდ ჩათვალა, რომ თქვენ ხართ საშიში. რომ მე ვარ საშიში. კლევარი, მეცნიერი ადამიანი, რომელიც კონკრეტულ საქმიანობას ეწეოდით, მანამდე წლების განმავლობაში, მას საკმარისად ჩათვალა ბრალდების არგუმენტები. ისევე როგორც სხვა პირებზე. ისევე როგორც სხვა პირებზე, დიახ. და შეგიფარდეს წინასწარი პატიმრობა და შემდეგ ვიცით ჩვენ რომ 10 აგვისტოს გირაოთი გაგათავისუფლეს, ბრალდება ძალაში რჩება. ბრალდება ძალაში რჩება, დიახ. რა საპირეს ბანდობაში? Ну მე გამოსვლისთანავე ვთქვი, რომ მე არ ვაღიარებ წარდგენილ დანაშაულს. მე ვარ უსამართლო და ამ უსამართლო დასამტკიცებლად ვიბრძოლებ, როგორც 17 ივნისს ჩანეშნულ სასამართლოს, ასევე სექტემბერს 17 სექტემბერს ჩანეშნულ სასამართლო პროცესზე.
და თუ ეს საკმარისი არ გახდა ყველა ინსტანციას მიუმართავ იმისათვის რომ ჩემი უნდა ნაშაულობა და დამტკიცდეს. Მე ვფიქრობ ეს წინასწარ დაკავების დაკავება როგორც ჩემი ისე სხვა დემონსტრატების იყო უკანონო წინასწარ დაკავება რომ იმიტომ რომ ის არგუმენტები რაც წარმოდგენილი იყო ადასტურებდა ის ხალხი არ და მეც მათ შორის არ ვიყავით მოტივირებული გავხსეულიყავით სასამართლო პროცესს. Გავსი რამ რომ მოხდეს. Კიდევ გააპროტესტებთ? Расაკურველი უნდა თუ ადამიანის ფიქრობა მოქალაქის მოვალეობაა, რომ გამოხატოს ის პროტესტი და ის უსამართლობა, რომელიც ქვეყანაში ხდება. Მე ვფიქრობ, რომ ესე ხდება ქვეყნის ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება ქვეყნის განვითარება. Სხვანაირად შეუძლებელია თუ ხმა არ მოვიღეთ უსამართლობაზე იმედი გქონდეს რომ სამართლიანი ქვეყანას ავაშენებთ, ხო? დარწმუნებული ვარ რომ თუ მსგავსი უსამართლობას კიდე ექნება ადგილი, მე შევეცდები რომ პროტესტი გამოვხატო ამის მიმართ. ამის წინააღმდეგ. ინტერესი გამოთქვა თუ არა სასამართლომ იმის მიმართ რა გარემოებებში მოგიწია თქვენ იმ სახის ქმედება როგორც მოქმედებდით? ესეთი კითხვა არ დასმულა. რომელიმე თქვენგან? არ დასმულა. იქ ჩემმა ადვოკატებმა კარგად ჩამოაყალიბეს და ახსნეს ის სიტუაცია, რა სიტუაციაში თითოეულ ჩვენთაგანი მოხვდით და ეს იყო რა ქვია ფაქტიურად ტყვიების წვიმა და რა ქვია გაზის ბომბების სროლა. აქ ასეთ მდგომარეობაში რა ქვია მოხდა ისე რომ რა ქვია ცდილობდი რა დამეხმარა სხვა ადამიანისთვის ფარიფარ შევჯახებულიყავ და ამას არ ვარყოფ რა ქვია ესეთი რამე მოხდა მაგრამ არც დაშავებულია ვინმე ამის შედეგად არც ვიცი ვინმე პიროვნებას თუ ვინმე მიადგა და პროკურორმა ვერ წარმოადგინა ვერ დაასახლა ის ადამიანი რომელიც დაშავდა რაც ბრალდებაში წერია და არ ვიცი სხვა არგუმენტები აქვს თქვა პროკურატურას რომელსაც მე ალბათ სასამართლოში წარმოადგენენ ნახოთ მე ვიბრძოლით ჩემი უდანაშაულობის დასამტკიცებლად. კი, აუცილებლად ვნახავთ ამ პროცესს ჩვენ და ჩვენი აუდიტორია. ძალიან დიდი მადლობა ნობეჟა. დიდი მადლობა მოწვევისათვის.